გალერეა გაიხსნა 2018 წლის ზაფხულში. ეს პროექტი განხორციელდა გალერეა ორნამენტის და თელავის მარნის ერთობლივი შრომით და ჯერ გავაკეთეთ სკოლა სახელოსნო, რომელიც თელავის მუნიციპალიტეტის დახმარებით ხელშეწყობით დაარსდა მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში. იქ ვიყავით თავდაპირველად 2018 წელს, იქ დაიწყო ეს პროექტი. ამბავი რა. მე გადმოვდით ნაქირავებში ვიყავით სკაიხანი და ამასობაში მოსწავლეებიც ემატებოდა და ნამუშევრებიც და მე უკვე მოითხოვა გალერეა ამ ამბავმა და ესე დაიბადა ეს გალერეა. ასე უკვე მომავალ წელს 5 წელი გვისრულდება. ყავს მოსწავლეები. ჩვენ თვითონ ვმუშაობთ კიდევ ახალ ნამუშევრებზე, ჩვენი გოგოები, ჩემი გალერეის გოგოები, რაღაც დაიბადება იდეა და საინტერესო რაღაცები, რაც არავის არ გაუკეთებია, ისეთ რამები გვინდა რომ გავაკეთოთ საინტერესო. მაგრამ ეს ჭადრაკი ესე შეიქმნა იდეა, მე რა ერთმა ფიგურები გამოძერწმა, წაერთმა ავტორმა, მეორე მინაკრის დაფები და ბოლოს ხელოსამახში ასხა ამას ხორცი და გვაქვს ექსპონატი გამზადებული. შეუძლიათ უბრალოდ შეხედონ, ზოგს ეშინია რომ აი თუ არ გამომივიდეს. ნახონ, გამოუვა თუ არ გამოუვა, არ არის პრობლემა. და სოციალურად დაუცველებს პატარებს 18 წლამდე არ შეიძლება, 18 წლიდან ზემოთ. ზედაზღვარი არ არის შეზღუდული ასაკის, ნებისმიერ ასაკში შეიძლება ამის შესწავლა. და ვასწავლით სოციალურად დაუცველებს და ფასოთ ვასწავლა. მე მიზანი ის არის, რომ ეს ლამაზი კუთხე არსებობდეს თელავში. და მე თვითონ როცა ვისწავლეთ გალერეა ორნამენტში, იქ რომ მივდიოდი ხოლმე, ეს იყო დიდი ბედნიერება ჩემთვის, იმიტომ რომ მანამდე ვიყავი დიასახლისი. მანამდე ვერ ვიპოვე ეს, ანუ ჩემი ადგილი, ასე ვთქვა. იქ რომ მოხდი ესეთი ბედნიერი ვიყავი და ეს აი ამ ბედნიერების გაზიარება ფაქტიურად. სწავლების კურსი მოიცავს თქვენ ახევარს და ასავარაუდოთ. თუ ადამიანს ეჩქარება ან დროში შეზღუდული ან მომსახურე მუშაობს, შაბათ-კვირას შეიძლება. მოდ 3 საათით მაინც უნდა მოვიდეს და იმუშაოს რომ რაღაცა მოხდეს ამ სამი ნამუშევარი უნდა დამზადდეს. პირველი სპილენძის ტიხრებით, მეორე სპილენძი ვერცხლის ტიხრებით და მესამე ვერცხლის ტიხრებით. გალერეაში წარმოდგენილია ჩვენი და ჩვენი მოსწავლეების ნამუშევრების გამოფენა, გამოყიდვა. და გვაქვს თელავერი მხატვრების პოპულარიზაციის მიზნით თელავერი მხატვრების არაჩვეულებრივი კუთხე, აი შემოდი ახლა მე და დადგებია ნახატებთან და მე ცოტა მწყინს, იმიტომ რომ ჩვენი მინანქანი ერთი კულტურული კუთხე გაჩნდა, სადაც ნებისმიერ დროს შეიძლება შემოსვლა, დასვენება, ესთეტიკური სიამოვნების მიღება და ნამუშევრის შეძენა, თქვათ, როცა გჭირდება რაღაცა ძვირფასი საჩუქარი ან ქორწილში მიდიხარ ან სადღაც თბილისში მივდიოდი ხოლმე და ეხლა კი შეიძლება აქაც შეირჩეს ნამუშევარი თელავში.